საქართველოს წითელიჯვრის საზოგადოების ფილიალების შესაძლებლობების განვითარება და ასევე ადგილობრივ ხელისუფლებასთან შემდგომი თანამშრომლობის გაგრძელება. ჩემი ორგანიზაცია ცოტა სპეციფიკური, ცოტა ყველა 90 ქვეყანა ჩვენს ფინანსდება და ჩვენ წლებრივად თანამშრომლობს წითელიჯვართან. Ну, შეზღუდვის დაბარად რამოდენიმე პროგრამა განხორციელდა ჩვენი ხარდაჭერით. ასევე ვცდილობ მომავალში უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლოთ შეზღუდვის დაბარად. ასევე მივესალმები დღევანდელ ღონისძიებას, რომ უფრო კაცისნობიერდეთ და მომავალში მეტი ყურადღება მივაქციოთ წითელჯვარს. დახმარება, ანუ პირველადი დახმარება, ძირითადად უკეთესია თანამშრომლობის განვითარება და ასე შემდეგ.